დღეს ქალთა მეხუთე დაწესებულებაში იმყოფებოდა გენდერული თანასწორობის საბჭოს ხელმძღვანელი და წევრები. ისინი პირადად გაეცნენ მსჯავრდებულთა საჭიროებებს, ქალთა უფლებრივ მდგომარეობას პენდენციურ დაწესებულებაში. მსგავსი კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი მათი რესოციალიზაცია რეაბილიტაციის პროცესში და ჩვენ მომავალშიც აუცილებლად ვითანამშრომლებთ მათთან. მნიშვნელოვანი იყო, რომ გავცნობოდით იმ პირობებს, რომელშიც ისინი აქ არიან და თითოეულ მათგანთან შეხვედრის დროს განსაკუთრებულად უსვამდნენ ხაზს, რომ აქვთ ყველაფერი თავიანთ საჭიროების მიხედვით, მათ შორის ყველა სივრცე, რომელიც ქალთა პენდენციურ დაწესებულებაშია მოწყობილი, ემსახურება მათ განვითარებას და დამატებითი უნარების შეძენას. ის პირობები, რომელიც აქ არის, ნამდვილად პენდენციური სისტემის და თითოეული მის წარმომადგენლის დამსახურებაა. ძალიან მისასალმებელია, რომ დაინტერესდა ქალბატონინო, როგორ ცხოვრობენ მსჯავრდებული ქალბატონები. დღეს პენდენციური სისტემა ნამდვილად აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ღირსების გრძნობით და კანონის სრული დაცვით გაიარონ ქალბატონებმა ეს პერიოდი. მე დიდი ხნის პატიმარი ვარ და ესეთ რამები არ ხდებოდა. და ხა დიდ მადლობას ვხდით მას ჩვენთან მობრძანებისთვის და ჩვენზე ყურადღების გამოხატვისთვის.